მე ვესტუმრები მგოსად სამარეს, სალამ შევუთვლი მე მათ ნაღვლიანს. მერე ჩამოვყრი რითმების წვიმას და ლექსსაც დავწერ ტკბილს და მადიანს. მოვინახულებ აკაკის საფლავს, დაცრემს დავანთხევ მიწას ნამიანს, გადავინაცვლებ სხვა ჟამთა წრეში და სალამს ვეტყვი გრიგოლ დადიანს. მერე ფშაველას დავუბრუნდები, ვაჩუქებ კოხტად დაკრეფილ იას, ფეხით დავივლი მცხეთა მთიანეთს, ფეხით დავპოხავ დატკეპნილ მიწას. არ გამომრჩება გალაქტიონი, ვესაუბრები მე რიზე ღამე, თუ კი დაბნელ და გზას გამინათებს დიდი პოეტის მთაწმინდის მთვარე. ილიას ნახვას ამიტეხს გული, სულში ჩამწყდება ძლიერი ლოდი, როგორ მინდოდა, როგორ მწყდებოდა მის ნახვას თურმე როგორ ველოდი. ბოლოს ხიდის თავს რომ მივაშურებ, ხელში ავიღებ დარსერილ კალამს. თუთის ხეს მაგრად ჩავეკონები, ჩემს კალანდაძეს შევუთვლი სალამს. მერე ავდგები და წავალ სადმე. არ მოვიხედავ საერთოდ უკან ვაჟას, ილიას, აკაკის ლანდი დამრჩება სადღაც წარსულში უკან. გვანცა გელოვანი.